სექსი სიყვარულის გარეშე გქონია? კი, მქონია სექსი სიყვარულის გარეშე. მოგო ვერ იტყოდა ესე ხმამაღლა. ამით ჩანს რომ საზოგადოება რა ვარ. ამით ამაყი ნამდვილად არ ვარ. დამიჯერეთ საზოგადოებაში რომ მიღებული იყოს, რომ ქალსაც ქონდეს აი ისევე სექსი როგორც მამაკაცებს, ქალს შეიძლება უფრო დიდი მადა მოუვიდეს, დამიჯერეთ. ღალა კაცი ხარ. აბსოლუტურად სულ სხვა გეთანხმები. ქალი გინდა, მოკიდე იმ სხვა ქალს ხელი, წადი იმ სხვა ქალთან და ამ შემთხვევაში არა, ნინო, ქრისტიანული ზნეობაც არის ერთგულება. ნინო, იცით რაშია საქმე? იმ კაცს არ უნდა ეს ქალი დიდხანს, იმას უნდა ცოტა ხნით. მომხედე, მერე უთხრას თავისოს და ეგება ის არა, ვერ ეტყვის, იმიტომ რომ იქნება ისტერიკა, თორე დიდი სიამოვნებით ეტყოდა ზოგ კაცს აქვს სულში სიმძიმე, იმიტომ რომ ატყვილებს ცოლს. შენ ღმერთმა გაგაჩინა ინდივიდუალური და შენ რაც მოგეთხოვება, ის უნდა იპოვნო და იმას უნდა არ უღალატო შენ სულს.